2008 წლის მაისის საპარლამენტო არჩევნებამდე ერთი თვით ადრე 1 აპრილს თბილისის მერიამ პრესის საშუალებით 15000 მობილური სატელეფონო ნომრის შეძენაზე ტენდერი გამოაცხადა. თბილისის მერიაში 1200-მდე თანამშრომელი მუშაობს. განცხადების წაკითხვის შემდეგ სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის ექსპერტებმა იფიქრეს, რომ ეს განცხადება მერიის საპირველ აპრილო ხუმრობა იყო. იუმორისტულად მიგვეჩვენა, რომ 1 აპრილს ალბათ 15000-ზე ძალიან ბევრია. მერიაში იმ შემთხვევაში მერიის სისტემა არა მარტო მერიაში, არამედ საკრებულოში, მერიაში, მთელ სამსახურებში 1128 ადამიანი იყო ესე ვიდავით დასაქმებული. აღმოჩნდა, რომ იუმორი არაფერ შუაში იყო და 15000 ტელეფონი მერიას მართლაც ჭირდებოდა 15000 სოცმუშაკისათვის, რომელიც ამავე 2008 წლის 1 აპრილიდან 4 თვის ვადით დაიქირავა. პროგრამას, რომელშიც მერიამ 15000 თანამშრომელი მიიღო, ასე ქვია: მუნიციპალური პაკეტი სარგებლობის მიზნით მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის შეფასებისა და სოციალურად დაუცველი ოჯახების გამოვლენა. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ სოციალური პროგრამების განხორციელება ცენტრალური ხელისუფლების ფუნქციაა. არსებობს კიდე კონსტიტუცია, რა თქმა უნდა, უპირველესი კანონი, რომელშიც წერია სახელმწიფოს რა ფუნქციები აქვს და სახელმწიფოს აქვს მიკუთვნებული ის, რომ ამ სოციალურ პრობლემებზე, ისევე როგორც თავდაცვაზე, საზოგადოებრივი დაცვაზე იზრუნოს სახელმწიფო. მართლაც ამ საკითხზე იზრუნა სახელმწიფო. ჯანდაცვის სამინისტროში სოციალური მომსახურების სააგენტომ უკვე შექმნა სოციალურად დაუცველთა ბაზა, სადაც 510000 ოჯახია რეგისტრირებული. აქედან თბილისში 91000 ოჯახი. მათი ეკონომიკური მდგომარეობა ზედმიწევნით ზუსტად არის აღწერილი მონაცემთა ბაზაში. ამის მიუხედავად თბილისის მერიამ მაინც წამოიწყო 4-თვიანი პროგრამა, რომლისთვისაც 12 მილიონი ლარი გამოიღო. საერთოდ ესეთი პრაქტიკა ყველგან არსებობს, რომ ფედერალური პროგრამების გარდა, რომელიც იკვლევს ღარიბ მოსახლეობას, რომელსაც არის შემდგომი მართული სოციალური სუბსიდიები, ბევრ ქვეყანაში ერთვება თვითმმართველობები იმისათვის, რომ გამოავლინოს კიდე დამატებითი ჯგუფები და დამატებითი სუბსიდია მიმართოს ღარიბი მოსახლეობისაკენ. პრობლემაც იმაშია, რომ დამატებითი სუბსიდიები ღარიბი მოსახლეობისკენ მიმართული არ ყოფილა. ამ პროექტის მიზანი და 12 მილიონი ლარი, როგორც პროგრამაში წერია, დაიხარჯა მხოლოდ ბაზის გადამოწმებისთვის. სოციალური სუბსიდიების სააგენტოში სოციალურად დაუცველთა რეგისტრაცია თბილისში ჩაატარა 57-მა სოცმუშაკმა, ხოლო თბილისის მერიამ ამისათვის გამოიყენა 15000 სოცმუშაკი. ინტერვიუერები ძირითადად წარმოდგენილი იყო გამგეობების მიერ. აქაც ძირითადად გამოყენებული იყვნენ ადამიანები, რომლებიც თვითონაც სოციალურად დაუცველები არიან, იმიტომ რომ თავისთავად ამ გამოკითხვის დროს და ამ პროექტის ფარგლებში მათ ხელფასი ანიშნებოდათ 4 თვის განმავლობაში, ამიტომ გამგეობებმა წარმოადგენეს სიები, სადაც ძირითადად კიდევ მეორე ორიენტაცია გაკეთებული იყო იგივე სოციალურად დაუცველ ადამიანებზე, რომლებიც ამ ხნის განმავლობაში ხელფასსაც იღებდნენ. რა შეეხება თვითონ ამ ხალხს, ჩვენ დავინტერესდით თქვათ ამ 15000-ით, ამ მეთოდით მოხდა ამ ხალხს აყვანა, იმიტომ რომ აქ უნდა გამოცხადებულიყო შესაბამისი კონკურსი, იმიტომ რომ ეს საჯარო თანხით ხდება, ამათ დაქირავება ჩვენ გადახდილი თანხებით. და შემდეგ დაისვა საკითხი, რომ აი როგორ მოხდა, ან 15000 ზოგადად მათთან გასაუბრება რამდენ დროს წაიღებდა, ჩვენ ეს წარმოვიდგინეთ. რა თქმა უნდა, მივიღეთ, რომ ეს გამგეობებში დაფიქსირებული ადამიანების აყვანა მოხდა. ანუ არანაირი კონკურსი აქ არ ჩატარებულა. სოცმუშაკებს, რომლებიც თავადვე იყვნენ სოციალურად დაუცველები, თან ჰქონდათ მარტივი 6-კითხვიანი ანკეტა, ხოლო სააგენტოს თანამშრომლები, რომლებმაც თავის დროზე შექმნეს სოციალურად დაუცველთა ბაზა, მუშაობდნენ ურთულესი 12-გვერდიანი ანკეტით, რომელიც 28 ცხრილს შეიცავდა და ბევრად უფრო მეტ ინფორმაციას იტევდა. თბილისში სულ ესეთი არის 57 სოცაგენტი. 57. და ესენი არიან ჩვეულებრივი სოციაგენტები, რომელთა ძალიან დიდი ხნ მათკი ტრენინგები ჩაუტარდათ, მაგრამ ეს იყო მარტივი ტრენინგები, მათ უნდა შეევსოთ ის დეკლარაცია, რომელიც საკმაოდ რთული იყო შესავსებად. 50 დაახლოებით 10 ფურცლიანი, მე მგონი, ფორმულაა. და უბრალოდ ფორმულაში შეყავდა თავიანთი მონაცემები, მეტი განსაკუთრებული არაფერი არ იყო. კიდევ იმ ორი კითხვარი, რომელიც ჩვენ შევავსოთ, იყო გაცილებით მარტივი და ამ კითხვარის გაცნობისთვის საკმარისი იყო 15 წუთი. და ჩვენ გვჭირდებოდა გაცილებით მეტი სოციალური აგენტები, ესე ვთქვათ, რომელიც თბილისის ყველა ოჯახში უნდა შესულიყო. კაცერავა ვერასაბუთებს, რატომ უნდა შემოევლოთ ყველა ოჯახი? 300000 ოჯახში შევიდოდნენ ეს ადამიანები. Ну, ак мере, რა თქმა უნდა, ცოტა კითხები შეიძლება გაჩეს, რომ 300, ანუ ადამიანები, ვინც არ თვლიან თავ სოციალურად დაუცველად, მათთან შესვლას, ვთქვათ, ქონდა თუ არა რაიმე აზრი, იმიტომ რომ მე მაგათთან არ ვთვლი და ჩემთან რომ მოვიდნენ, ვთქვათ,
მე მათ ორ წუთზე მეც მათ დროს არ მოვითხო, იმიტომ რომ ვეთქვი რომ არ ვთვლი თავს და ნუ შემდეგ აქ არის საუბარი რომ თქვა თითო ადამიანს დაახლოებით ხა ესე რომ გავყოთ, ნუ 20 ოჯახში მოუწევდა შესვლა. შემდეგ კიდე არის მეორე საკითხი რომ ის ადამიანები ვინც უკვე არიან სოციალურად დაუცველ ბაზაში, იმათთან კიდე ალბათ თავიდან შესვლა რა უცლებელი იყო, ნუ ისინი ისედაც მოხვდნენ და ეხა თავიდან მეორე თუ არ მოხვდებიან. თუნდაც ყველა ოჯახის შემოვლად რასაჭირო იყო ამდენი თახის გახარჯვა ადმინისტრირებაზე და ყველა ოჯახის შემოვლას სჭირდებოდა თუ არა 15000 თანამშრომელი. არსებობს მარტივი გათვლა. თუ ჩვენ 300000 გავყოფთ 15000-ზე, მივიღებთ 20. რატომ გადაუხადა მერიამ 15000 თანამშრომელს 4 თვიანი ანაზღაურება, თუ კი მათი დავალება მარტო ბაზის დახვეწა იყო? მამუკა კაცარავას ამ კითხვაზე პასუხი არ აქვს. ვერ გეტყვით, ახლა აგ სოციალური სამსახურისგან მათ კონდათ ერთი დავალება, გამოევლინათ ხარები მოსახლეობა. ხოლოდ ეს დავალება. ახლა არჩევნების წინ იყო თუ შემდგომ ეს 4 თვის განმავლობაში გაგრძელდა და დავალება იყო ესეთი. შეიძლება ეს ჩვენ მომავალში ჩავატაროთ არჩევნების შემდგომ. ეს ყოველთვის ჭირდება თვითმმართველობას, დამატებითი პაკეტის შექმნა ღარიბი მოსახლეობისთვის. ჩვენ მოვიდიეთ არაერთი სოციმუშაკი და გამოვკითხეთ რა იყო მათი დავალება, რისთვისაც ხელფასუხდიდნენ. კამერის წინ ხიად გამოჩენა მათ არ მოისურვეს. რამდენიმე მათგანი ფარულად ჩავწერეთ და მათი უსაფრთხოების მიზნით დაფარულ ინტერვიუს გთავაზობთ. მაგ მოტივით, რომ ვინ იყო სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მაცხოვრებელი ოჯახი. თან პარალელურად ვიგებდით, რომელი ოჯახი ვისაძლევდა ხმას, რომელ კანდიდატისთვის უნდა მიეცათ ხმა. მაგებს ვაფიქსირებდით თან პარალელურად. დავალება იყო ასეთი, რომ უნდა გაგვეგო თუ რამდენი მომხრე იქნებოდა ამ და ამ ქუჩიდან. დაგვიბარეთ უნდაში, სადაც ის იყო ჩვენი პარტიის ის. იქ ვიყავით, იქ დაგვირიგეს მერე და ისე დავაყოთ. ნაცმოძრაობის პარტიის ოფისებში დაგირიგებში. აჰა, და ყველას ვინც იყავით, ყველა იქ ნაცმოძრაობის პარტიის ოფისებში დაგიბარეს და იქ ვიყავით. ჩვენ ორი ვიყავით ალგორგუშიდან და ორივე ის რავი დაბარებულები. ვინიცაც როგორ უწევთ ნაციონალები ისინი იყვნენ თუ ლეიბორისტები ისე თუ იმის იგი წერდი ისი მომხრები ინტერებოდა იმაში. აჰა, ჩამოწერილები იყო საერთოდ პარტიის ნომრები. აჰა, ხოდა ამ ნომრებს მეუბნებოდი და მეუბნებოდი უსაფრთხო იმ ნომრებს. ზოგიერთი სოციმუშაკის თქმით, მათ თურმე ასფალტისა და კანალიზაციის პრობლემების მოგვარებაზეც უმუშავია. ასფალტია მოსაწესრიგებელი და უკანაც ჩავარდნილი, აი მაგი ვითხოვე, მერე ის კანალიზაცია გაფუჭებული. აჰა. ამ ტერიტორიაზე რა აგიტაციას და პროპაგანდა. ხო, ნუ არ მოწევდნენ. ხო. კითხვა იყო ესეთი, რომელ პარტიას აძლევთ? ხო. ანუ მაინც ეკითხებოდით რომელ პარტიას? ხო, ნუ რომელ პარტიას იყოს, ანუ ოპოზიციონერი იყოს, ოპოზიციონერი და ანუ მერის მიერ დაქირავებული სოციმუშაკები ყვებიან, რომ მათი ფუნქცია არამარტო ნაცმოძრაობის მომხრეთა სიების დადგენა იყო, არამედ მათი საარჩევნო უბანზე მიყვანაც. ისინი თავად იდგნენ საარჩევნო უბნებთან, ურეკავდნენ და იწვევდნენ ნაცმოძრაობის ამომრჩევლს. საარჩევნო უბანზე ყველა კოორდინატორი იდგა. ზუსტად დანამდვილებით ხარ, იმათ ვერ ვიტყვი ზუსტ რიცხვს. 20 კოორდინატორამდე მაინც ვიყავით და ვაფიქსირებით ჩვენი ამომრჩეველი ამოვიდა თუ არა. ნუ მიეცათ ხმა. ახლა ყველა ამოსულიყო თითქმის. ვისაც უნდა მიეცათ ხმა ნაციონალურ მოძრაობისთვის, ან ჩვენი კანდიდატისთვის. ჩემი ფუნქცია ის იყო, ვინც ჩვენი მომხრე იყო, ისინი უნდა ამოსულიყონ აუცილებლად და უნდა მიეცათ ხმა აუცილებლად. იყო შემთხვევა, რომ აგვიანებდა ჩემი ამომრჩეველი, ვისაც უნდა მიეცა ხმა. ნაციონალურ მოძრაობისთვის ჩავედი და ამოვიყვანე პირადად. ამ ინფორმაციას ვინიშნავდით, ვიწერდით და მიქონდა ჩვენი კოორდინატორების უფროსი ვინც იყო, მაგას ვაძლევდით ამ ფუნქციებს. ერთი იყო სოციალური დაუცველების სიები, ერთადგე იყო. მერე დანარჩენი პარტიების სიები, რაც დანარჩენი არჩევნების სიები იყო, ის უცალსაკე. აჰა, სუცალსაკე ქონდათ. სუცალსაკე ქონდა, რომ ისე რომ იმ სოციალურ დაუცველების სიეთ აბსოლუტურად არამთარი კავშირი არ ქონდა არჩევნების კავშირთან. ამ პარტიის წევრიც ხართ და მიიღეთ მონაწილეობა არჩევნებში? კი, ყველაფერში ვიღეთ მონაწილეობა და ჩვენ უყალანი მომხრები ვიყავით, მაგალითად დაან საგან. საარჩევნო უბანზე თუ იყავით იმ პერიოდში? კი. საარჩევნო უბანზე ციდეთ. ალბათ გარკვეული სია ქონდათ, ვინც იცოდით, რომ ნაციონალურ მოძრაობას აძლევთ ამ პარტიას? ხო, ნუ ახლა რაღაცა ახლა ვინც არ მალავდა, ისინი ახლა არ ქონდა ვიცოდი და არჩევნების დროს.
Соцмუშაკები ყვებიან რომ დახმარება მათ მიერ მოძიებულმა ოჯახებმა საერთოდ ვერ მიიღეს. თუმცა მათ მერიის პროგრამით გათვალისწინებული ირაოს დაზღვევის ვაუჩერები ერგოთ. აი ვინც უფრო მეცხმას დააგროვებდა სიტყვაზე, ვინც უფრო ღარიბი იყო და რომელი მეზობელი ცხმას მისცემდა იმ ღარიბს, იმ გაჭირვებულს, იმისთვის უნდა მიეცათ, მაგრამ ჩემი უბნიდან მაგალითად არავის არ მისცეს. წინანდელი ვინც იყო, ვისაც ჰქონდა დაფინანსებას, ისე იმას მისცეს. დანარჩენი არც ის. და არანაირად ჩემს მიერ წარდგენილ ოჯახს არ პიროვნებას. კი, მე ჩამოწერე იყო რამდენიმე ესეთი ოჯახი, დამატებით იმ ოჯახს უკვე ჰქონდა მიღებული სიმართლე ხოლმე. ვინც მე ჩამოწერე, ის ვერ არა ვიცი რა მიზნით და როგორ იმას ქნეს, გადახედეს, არც ერთი არ დააღმოფხილეს. დაზღვევა კი იყო. დაზღვევა მიიღეს? კი, კი. დაზღვევა, ირაოს დაზღვევა როგორ? ირაოს დაზღვევა. Субсидиების სააგენტო თბილისის მერიისაგან განსხვავებით არასოდეს აანაზღაურებდა სიმბარათის თანხას და სასაუბრო დროს. მერიამ კი ტელეფონებით აღჭურვისათვის ქალაქის ბიუჯეტიდან 300 000 ლარზე მეტი დახარჯა. ტელეფონზე აქ არის, ყოაქ ნომერზე იყო საუბარი. თუნდაც ყოველს დაურიგდა. აა, თვითონ აპარატზე არის. აპარატზე არა, აქ იყო ნომერზე აი ამ ხნის განმავლობაში, რომ საჭიროების შემთხვევაში გამოიყენებინათ. სოცმუშაკების ნაწილი ამბობს, რომ მათ სიმბარათი და სასაუბრო დრო არ მიუღიათ. ნაწილი აცხადებს, რომ მერიამ 15 ლარი აუნაზღაურა. ტელეფონი არ მოუციათ, არ გადაუხდიათ ჩემთვის პირადად. კომა მოუციათ სიმბარათი და არანაირი არანაირი. სიმბარათი არ. აი ვიცი რა, არ. არ სიმბარათი, არ ტელეფონი. ზოგს მე ვიცი, რომ ტელეფონებით დაურიგებიათ თუ არა. ტელეფონების თვითონ და სიმბარათებიც ძალიან. მაგრამ ჩვენთვის არ. სოციალური პროგრამების შედგენის მთავარი პრინციპის მიხედვით პროგრამის ადმინისტრირება ძვირი არ უნდა დაჭდეს, რათა სოციალურად დაუცველი მოსახლეობის დახმარებისათვის რაც შეიძლება მეტი ფული დაიხარჯოს. 2008 წელს თბილისის მერიამ ბაზის დასახვეწად დახარჯა 12 მილიონი ლარი, ხოლო სოციალურად დაუცველებს 8 მილიონი ლარი მოახმარა.